Presa, presa! Tugi esxma dedakhalakis svadasva ubanshi mogesmat. Martivad mixvdebit rom tkventan samtvliani velosipedit akhali presa movida. Meçhre Celia Vladimir Çejia jurnal gazetebs veloji xurzi alagebs da ase emzadeba ramdenime kilometris gasavlelat samushao dghe didi ghomshinakhiravebi avtopharexidan iqeba imistvis rom bechduri mediis moqvarulebs akhali informatsia droulad miatsodos dilis 9 saatidan gamodis sakhlidan 79 qlis injineri ertadertia romelits dedakhalakshi presas velosipedit arigebs urchetoba adamianetan shetis zalyan სასაგებლოს გამოდგა ერთი მხრივ და მეორე მხრივ სასიამოვნოც. ეს დაიწყო 2011 წელს და გრძელდება დღემდე. ტელევიზორში გადიოდა სიუჟეტი, რომ გაიხსნა ასეთი სამსახური, რასაც ეწოდებოდა პრესის გავრცელების დახმარების საზოგადოება და იყო რეკლამა, მისასრულული ჰქონდა, ჩართულიყო ამ საქმეში დამარის ჟურნალ გაზეთები და წიგნები მოსახლეობასთან, ცდილობ რომ დროზე გაიხსნონ ახალ ინფორმაციებს. Kitap gibi samutsi tetri de oruyu ekledim ben lanı da olsun. Ben de olsun. Aynen öyle. Arkad da hamdiz. Organizasyon yapışıya çevdi var. Ocak hepsiye çevdi var da. Kutça şeye göre gayrı da gamı ulu. Sınav su kola da. Sanız ki şok bir beyan. İlk turamı çözdü var. Yine ben pedabı çöngen. Ay kalbatını görende magit anı tüfeni yasavol da savol. Gelo tebo digen atfali dili nazlı olan. Jurnal gazetebis mkitxvalebi mis gamochenas qovelt'giuradelian. 9 tsilis tsin rotsa dedakhalakis meriam presis jikhurebis natsili aigo. Gazetebisa da jurnalebis gamavtseleblebma sakmianoba spetsialuri velosipedebit ganagrdzes. Soret mashin profesiit injinerma Vladimir Çejiam gadatsqita am akhali sakmistvis moekida kheli. Mashrutits tavadve gansazqura da ukve me9 tselia qovelt'giurad ertsa da imave gadatvirtuli gzit dadis. იყო ასეთი შემთხვევა, ერთხელ აქედან იქით თუნდა გადავსულიყავი და კალონკიდან გამოვიდა მანქანა და ჩამოვიდნენ ახალგაზრდები, თორქმარი იყო ალბათ. ხო და სტაციის შემელოსად მიცხელი რა შვებიო, ნუ გადახვალე. ისე შეიძლებათ რომ მაგათ ვერ წარმედგინა თუმე გადავიდოდი ამ ველოსაპედი დახელა მოძრაობაში. გადმოვდივარ იმიტომ რომ ვინ ადამიანებს რომლებიც მელოდებიან მივაწოდოთ ამ დროზე ის საინტერესო მაგათი საინტერესო ინფორმაცია. ნატო ძლიერი ხარი ძე ზორმულ წაა. ძლიერი ხარი როცა არის, წინამძღობას უწევს ეს ხო შეკრულია კედლებივით არის საწყობილი როცა არის ეს ჟურნალ გაზეთები და წიგნები უკვე ეს წინამძღობას უწევს როგორც კედელი გამიგეთ და უჭირს უკვე ველოსიპედს. მისი დაკვირვებით დღეს ბეჭდურ გამოცემებს მხოლოდ უფროსი თაობა კითხულობს და უმეტესობა პოლიტიკური შინაარსის ჟურნალ გაზეთებს. პანდემიის გამო ქუჩაში ხალხის ნაკადის შემცირების პარალელურად გაყიდვების რაოდენობამაც იყო. ერთგულ მომხმარებლებად იქცნენ მშობლები, რომლებიც საბავშვო ჟურნალებსა და წიგნებს ყიდულობენ. ბეჭდურ მედიას ექნება მომავალი, რა თქმა უნდა, წიგს ვერაფერი ვერ შეცვლის, მე მგონი, წიგთან ურთიერთობა ყველაზე სასიამოვნოა. მაგას ელექტრონული მედია ვერცა ისი საჭიროა, რა თქმა უნდა, და არის შემოსული, მაგრამ რა მგონი არის სამასკის ბოლომდე. შეწესრულის მე ამ წლების განმავლობაში თავიდან რამდენიმე ორი წელი ვიღებდი შეგულებასა 3 წელი და მე იმ შეგულებას აღებასაც დავანებე თავი და გადამბლა ბიჟაო. მივეჩვი ამ საქმეს და მივეჩვი იმ ურთიერთობას ამ ადამიანებთან და არ მინდა რომ დავტოვო. ეს ერთი თვეს რომ დარჩენ ისე რომ მე მაგათ პრესა არ მივაწოდო. პრესის რეალიზატორი გეგმავს, რომ უახლოეს მომავალში ახალი ამბები ველოსიპედის ნაცვლად ელექტროსკუტერით მიაწოდოს მკითხველს. როდამდე აპირებთ რომ ატაროთ? სანამ შემიძლია ფედლების რეალიზაცია.